როგორც გინდათ ისე გამიგეთ. მირჩევნია დამოუკიდებელ საქართველოში ვიცხოვრო, სადაც თუნდაც პატიმრებს წყნავენ, ვიდრე იმ საქართველოში, რომელიც რუსეთს ეყოლება წაკუზული. Თუ არჩევანია გასაკეთებელი, მე ვირჩევ ბარიგის მოტყნას, ჩემი სამშობლოს მოტყნას. გახსოვს თუ არა რა შეგარქვა ქუთაისის სპორტული მაღაზიის დირექტორმა შენ და შენ ძმას? ნაი გიორგიეს გზე იყო ეს მაღაზია. რა შემარქვა? ის მეძახდნენ ხოლმე, მეძახდა ხოლმე ეს კაცი, ის თუ არ ვწდები. ვინც ქნის საქართველოს დღეს? ჩვენ ვართ ის ხალხი, ვინც ვიცითაც გვიცნობს მსოფლიო დღეს. სემა, შეურაცხყოფა, ეს შეულებრივი მოვლენა იყო სამართლის დამცველობის მხრიდან გურში. ძითება უნდა დაიქრეს! გავარჩიეგეთ პოლიციას და გავარჩიეგეთ ბიჭებს ბიჭო! დედას კიდირებ! დედას კიდირებ ბიჭო! ხდება ვაფშე! ივნის 20 საათზე ვიკრიბებით საღამოს 8 საათზე პარლამენტის წინ ყველა ვისთვისაც ნაირი განსხვავების მიუხედავად. ვიკრიბებით სხვადასხვა მოძრაობების, სხვადასხვა ასაკის, სქესის, სხვადასხვა ორიენტაციის ადამიანები. ვიკრიბებით სხვადასხვა ორიენტაციის ადამიანები. ვიკრიბებით სხვადასხვა ორიენტაციის ადამიანები. ვიკრიბებით